კარგი. კიდევ ერთხელ მინდა გაჩვენოთ, ესე იგი, ლოგინის წარმატებული ლოგინის შემთხვევაში, აუთენტიკაციის შემთხვევაში ვიღებთ tokens. გადავიდეთ ახლა get post-ებში და ეს tokeni უნდა გავატანოთ header-ში. გადავდივართ header-ებში, თუმცა აქ ორი გზა არის, ერთი არის authorization გზის საშუალებით, მეორე header-ების საშუალებით. გაჩვენებთ ჯერ header-ების საშუალებით. უნდა გავატანოთ authorization header-ი, რომლის values უნდა იყოს bearer, space და შემდეგ აი ეს tokeni. Bearer, space და tokeni. ანუ ეს არის bearer-ის ტიპის ავტორიზაციის გზა. Okay? ამით ვცდილობ ჩვენ პოსტების წამოიღებას, მაგრამ ეს უეჭველი იმუშავებს, იმიტომ რომ back-ზე ჩვენ შემოწმება არ გვიდევს საერთოდ, რომ user-ი ავტორიზებული უნდა იყოს, რომ პოსტები წამოიღოს. ამიტომ ახლა წავედით back-ზე. ესენი ყველაფერი გავთიშოთ. და აი აქ, როდესაც პრინციპში ყველაფერი საერთოდ API-ის ქვეშ, გარდა auth ნაწილისა, რომელიც არის ავტორიზაციის ნაწილი, ყველაფერი შეგვიძლია შევფუთოთ ჩვენ აი ეს auth sanctum middleware-ში. Okay? იბატონო, auth sanctum middleware-ი ამოწმებს, რომ user-ი უნდა იყოს ავტორიზებული აუცილებლად. შემდეგ გამოვიძახებთ groups, გადავცემთ ფუნქციას და ყველაფერი შეგვიძლია გავუშვათ ამ group-ში. აი ეს მაგალითად ჩვენი პრეფიქსი და ჩვენი post resource-ი და ასევე user-ის ინფორმაციის წამოღებაც, რომელიც უნდა შევცვალოთ და ეს იქნება route get. ანუ user endpoint-ს უსმენს და აბრუნებს request users უბრალოდ. დაბლა რა ხდება? ხო, აქ წერტილმძიმე გვაკლია. რეპეი არ ხდება. router არა, route. Okay, ამის შემდეგ გავაკეთოთ request-ი პოსტების წამოღების და ეს მუშაობს, მაგრამ თუ ჩვენ აი ამ authorization headers ჩავხსნით და ისე გავაკეთებთ requests, უკვე გვაქვს 401 unauthorized. ანუ ავტორიზაციას მოითხოვს პოსტების წამოღება, მაგრამ ჩვენ არ ვართ ავტორიზებული, არ ვართ ვალიდური ტიპები და შესაბამისად requests ვერ ვაკეთებთ. ჩავთავთ authorizations, გავაგზავნით requests, გვაქვს user-ის ინფორმაცია. უკვე ყველა endpoint-ი პოსტებთან დაკავშირებული ყველა endpoint-ი აბსოლუტურად მოითხოვს ავტორიზაციას. შესაბამისად, ყველა endpoint-ში ჩვენ ვიცით, რომ user-ი ავტორიზებულია და ამ user-ის ამოღება შეგვიძლია user-ის ინფორმაცია გავგაჩნია. შემდეგნაირად. შეგვიძლია აქ request კლასი შემოვიტანოთ, request instance-ი და იქიდან ამოვიღოთ, ან პირდაპირ შეგვიძლია request ფუნქცია გამოვიყენოთ და user ფუნქცია გამოვიყენოთ. მოკლედ, ბევრი გზა არსებობს. შეგვიძლია გამოვიყენოთ auth ფასადი და auth ფასადიდან ამოვიღოთ user-ი, ეს არის ავტორიზებული user-ის ინფორმაცია. აი ესეთნაირად. ნუ მოკლედ, ბევრი მიდგომა არსებობს, როგორც გითხარით რა. ეხლა მაგალითად ჩვენ გვინდა წამოღება მხოლოდ იმ პოსტების, რომელიც აი ამ user-მა შექმნა. Okay? ეს user-ი არის ეხლა Johnny, ახლახანს შექმნილი user-ი. ჩვენ ვიღებთ პოსტებს Zura user-ის შექმნილ პოსტებს ეხლა, მაგრამ ეს არ გვინდა. ამიტომ გავფილტროთ მოდი პოსტები და წამოვიღოთ მხოლოდ ისინი, რომელიც შექმნა აი ამ user-მა. Posts უდრის post with author და აქ შეგვიძლია დავამატოთ where author ID სადაც author ID არის აი ავტორიზებული user-ის ID. და დავაბრუნოთ აი აქ გადაცემული posts. ბოლოში წერტილმძიმე გვაკლია. ეხლა ნახე რა მოხდა? არაფერსაც არ დაგვიბრუნებს ეს, იმიტომ რომ user Jones საერთოდ არ აქვს პოსტები. Okay, გადავიდეთ მოდი და ეხლა აი ეს მიდგომა გამოვიყენოთ პოსტის შექმნის დროსაც. აი აქ ორიანი კი არ გავუწეროთ, არამედ ავტორიზებული user-ის ID გავუწეროთ. ამისთვის ჩვენ შეგვიძლია auth ფასადი გამოვიყენოთ ისევ, რომელსაც აქვს მე მგონი ID მეთოდი აქვს პირდაპირ, რომ ავტორიზებული user-ის ID ამოვიღოთ. ეხლა ვცადოთ პოსტის შექმნა. ეს არის get posts. Okay, მოდი ეს დავასეივოთ get posts, login-ით დავასეივოთ, რომ ესენი აქ გქონდეს დალაგებული. Get posts-ში გადავიდეთ და დავადუბლიროთ. ამას დავარქვათ create post. Post request-ი უნდა გავაგზავნოთ.
body-ში გვაქვს პოსტის title და პოსტის body. ეს დავასეივოთ, ოღონდ არ უნდა დამესეივებინა, იმიტომ რომ ესეც გადაკეთდა. ხო, create duplicate ტაბი არ უნდა მეთქვა. Okay, გამოიცა, ეს გადავაკეთოთ get-ზე, ეს პოსტების წამოღება იყოს. ეს საერთოდ გავთიშო და აი აქედან უნდა დავადუბლირო. Okay. ეს იქნება ამასაც უნდა შევუცვალო პრინციპში სახელი get posts არის ეს და ეს იქნება create post. აკეთებს post requests header-ებში ავტორიზაციას ვატანთ, body-ში data მიყვება. Okay, კაი გავაგზავნოთ request-ი. 201, ანუ პოსტი შეიქმნა, ეხლა გადავიდეთ get post-ებზე და უკვე ჯონისთვის ცადოთ პოსტების წამოღება, ნახე, ერთი პოსტი დააბრუნა. ეს რომელიც ჯონისთვის შეიქმნა და ნუ აქ საერთოდ ჯონის ინფორმაციაც ბრუნდება. ამ შემთხვევაში ჯონის ინფორმაციის დაბრუნება აღარ გვჭირდება, რადგან მხოლოდ ჯონის, ანუ ავტორიზებული იუზერის პოსტებს ვაბრუნებთ, ამიტომ with-ს მოვხსნი და უკვე ავტორის ინფორმაცია აღარ დაბრუნება ამ წერტილზე. იგივე მიდგომა გვჭირდება აქ გვაქვს უკვე პოსტის ჩვენების დროს. აქ უბრალოდ გვჭირდება შემოწმება, რომ პოსტს რომლის ნახვასაც ვცდილობ, ეკუთვნის თუ არა ჯონს. იმიტომ რომ ჯონი უკვე ავტორიზებულია. პოსტმენი გავხსნა. ჯონი ავტორიზებულია, მაგრამ შევქმნათ კიდევ ერთი endpoint-ი. Get single post. ანუ ერთი პოსტის წამოღება, ხო? და გადავცეთ აქ მაგალითად პოსტის ID 2. გავაგზავნეთ request-ი ამ პოსტის ინფორმაციას მომიტანს, მაგრამ ეს პოსტი ეკუთვნის ზურას, სხვა user-ს ეკუთვნის. ჯონს არა აქვს უფლება ID-ში, რომ ზურას პოსტის ინფორმაცია წამოიღოს. ხო? ამისთვის უნდა დავამატოთ შეზღუდვა. ავტორიზებული user-ის ობიექტი ამოვიღეთ აქ და ვწერთ if-ს. If postis author ID თუ განსხვავებულია ავტორიზებული user-ის ID-სგან, მაგ შემთხვევაში ვიძახებთ abort functions, სადაც გადავცემთ message-ს და status codes-ს. ნუ პირველ რიგში status code-ი მაგალითად 403, რაც ნიშნავს forbidden, ანუ აკრძალულია შენთვის ამ ჩანაწერის ჩვენება. You don't have permission, okay, access denied. რაღაც ესეთი მარტივი მესიჯი დავაბრუნოთ რა. ეხლა ნახე. ვაგზავნით request, ანუ ჯონი არის ავტორიზებული, ჯონი აგზავნის request და ითხოვს ზურას posts და მიიღებს ჩემბეხებს 403 forbidden. შეგვიძლია abort if გამოვიძახოთ და აქ გჭირდება უკვე condition-ის გადაცემა. უბრალოდ ordering-ი პირველი არის boolean-ი, მეორე კოდი. Okay, კაი. მაშინ abort if-ის შემთხვევაში აი ეს უნდა გადავცეთ პირველ არგუმენტად. ანუ boolean-ი რა შემთხვევაში უნდა მოხდეს abort-ი? თუ ეს არ უდრის ამას, მაგ შემთხვევაში მოხდება abort-ი ამ status code-ით და ამ access denied-ით. ესე უფრო მარტივი და წაკითხვადი არის ჩემი აზრით. გავაგზავნით request, წამოვიდა ინფორმაცია. უბრალოდ არ წამოვიდა, access denied დაბრუნდა. მაგრამ თუ ვეცდებით მერვე პოსტის წამოღებას, მერვე ID-ის მქონე პოსტის წამოღებას, მერვე ID-ის მქონე პოსტი ეკუთვნის ჯონს, მაშინ მივიღე პოსტი. სხვა ნებისმიერ შემთხვევაში მე პოსტს ვერ ვიღებ. ან პოსტი არ არსებობს, მეცხრე პოსტი საერთოდ არ არსებობს და წესი და რიგით საერთოდაც თუნდაც არსებული პოსტის წამოღება ვცადო, წესი და რიგით 404 უნდა დააბრუნოს ჩემთვის არ არსებობს. ხო, აი ამ შემთხვევაში John users რაღაცა მცირე ინფორმაციას ვაძლევთ, რომ იცი რა მეორე პოსტი არსებობს, მაგრამ შენ არა გაქვს მაგაზე ცდომა. წესით და რიგით იდეალურ შემთხვევაში საერთოდ არც უნდა იცოდეს John-მა, რომ მეორე პოსტი არსებობს თუ არ არსებობს. მაგრამ ძალიან გავართულებ ახლა მაგის იმპლემენტაცია რო დავიწყო. უბრალოდ შეიძლება აქ საერთოდ 404 დავაბრუნოთ და პრინციპში ეგ მოაგვარებს საერთოდ ყველაფერს. ანუ 404 access denied-ი არა, რაღაცა სხვა მესიჯი, მაგალითად post does not exist. აი ესე. Post doesn't exist. იგივე ნუ მესიჯები მეცხრე პოსტი
მეცხრე ID-ის მქონე პოსტი არ მუშაობს. არა, ხო, მეცხრე არ მუშაობს. No cure result. ხო, ნუ მესიჯი განსხვავებულია, მაინც განსხვავებული შედეგები ბრუნდება პოსტი არსებობს თუ მოკლედ დავალაგებ. განსხვავებული შედეგები ბრუნდება რეალურად პოსტი არსებობს და ამ users არ ეკუთვნის თუ პოსტი არ არსებობს საერთოდ. მაინც რა. ნუ არ არის პრობლემა, ამ შემთხვევაში შეგვიძლია ეს ყველაფერი დავტოვოთ, ძალიან არ მინდა გავართულო. რაც შეეხება updates, აქაც იგივეც გაკეთება გვჭირდება, უნდა შევამოწმოთ, რომ ეს პოსტი, რომლის updates-აც user-ი ცდილობს, ეკუთვნის თუ არა ავტორიზებული users. აი თავში, ყველაზე თავში დავწეროთ ეგ, რომ user-ის ინფორმაცია ამოვიღე და თუ ეს პოსტი არ ეკუთვნის ამ users, მაშინ პოსტი არ არსებობს. მოდი მე მაინც 403-ს დავაბრუნებ, იმიტომ რომ მომწონს, როდესაც ვეუბნებ users-ს, შენ არ გაქვს ამ პოსტის განახლების უფლება. Access denied. აქ ერთი ეს გვინდა კიდე. C უბრალოდ. და იგივე გვჭირდება ზუსტად პოსტის წაშლაზეც user-ი თუ ეცდება პოსტის წაშლას, რომელიც არ არის თავისი შექმნილი, მაშინ მიიღებს access denied-ს.